14 თვეზე მეტია ღაზაში საომარი მოქმედებები მიმდინარეობს. 14 თვეზე მეტია ღაზაში ჰუმანიტარული კრიზისია. ვითარება ზამთარი კიდევ უფრო ამწვავებს. იძულებით გადაადგილებულ პირებს ხშირად უწევთ წვიმისგან და ქარისგან დაზიანებული კარვების გამაგრება. კარვები მათი ერთადერთი თავშესაფარია. ღაზაში უკვე 1,900,000 ადამიანი ითვლება იძულებით გადაადგილებულ პირად. მათ არ აქვთ საკმარისი ინვენტარი და საკვები ზამთრის სიუძღეებში გასამკლავებლად. ეს პირობები განსაკუთრებით მძიმეა ბავშვებისთვის. UNICEF-ი ცდილობს რამდენადაც შესაძლებელია მოამარაგოს ისინი თბილით ასაცმლითა და საბნებით. ყინავს და წვიმს, შეხედეთ ჩემს შვილს, ის მთლიანად ცველია. კარავში წვიმის წყალი ყველგან ჩამოდის, ეს თუნუქის ყუთი აქ წყლის შესაგროვებლად დავდე. ღამე ძალიან ციოდა. გამეღვიძა და დავინახე, რომ ჩემი შვილი კანკალებდა. შიშველი ხელებით გავათბე, მხოლოდ ამის გაკეთება შემეძლო. ცენტრალურ ღაზაში ზამთრის მკაც პირობებთან გამკლავება ყველაზე მეტად სწორედ ბავშვებს უჭირთ. თუმცა მათ იციან, რომ მშობლებთან ერთად გადარჩენისთვის უნდა იბრძოლონ. ოდესღაც თბილად ცხოვრობდით ჩვენ სახლებში. ახლა კი კარავში ვართ, სიცივესა და წვიმაში. ჩვენი კარავი დაგლეჯილია. წვიმისგან ვეღარაფერი დაგვიცავს. ღაზაში ბავშვებისთვის აღარაფერია. ახლა ისინი მხოლოდ პირველადი საჭიროების ნივთებზე ოცნებობენ. მაგალითად, ზამთრის სიუძღეებში თბილი ტანსაცმელიც კი საკმარისია მათი ბედნიერებისთვის. მხოლოდ საზაფხულო ტანსაცმელი შემოვრჩა, რაც ახლა მაცვია. თბილი სამოსი უბრალოდ არ გვაქვს. ისრაელი კვლავ განაგრძობს სამხედრო ოპერაციას ჩრდილოეთ ღაზის მიმართულებით. გასულ კვირას ისრაელელი სამხედროების მორიგ შეტევას 100-მდე მშვიდობიანი მოქალაქე ემსხვერპლა.